ნისკნიერები. Чеки თუგამეჭედა აპარატში აუცილებლად მეხმარებიან და საერთო თანადგომა შეუძლია და ეს солиდარობა ძალიან მომწონს. ასე რომ აბატია, მაგრამ ვერ დაგეხმარები. ის კვალიფიკაცია. მაგრამ შეგვიძლია სულ არ მიგვის ჩარზმა რომ მიგატოვა თანაგზნობის დადამალი არ დაგაჩი. და ანა, თანაგზნობის აღსასრულო ალია სხვადასხვა. შენ არ უნდა სხვაცხოვრებაში შევხვდებოდი, მაგრამ მერე გავიცანი ჩალს. უნდა დავშორდეთ მეთქი, მაგრამ მერე ჩარლზმა ერთი ებრაული კანონი შემახსენა და მეც დავთანხმდი. დია. რა ებრაული კანონი? ჩალს? ებრაული კანონის თანახმად ვალდებული ხარ გაეყარო ქმარს ან ცოლს თუ შენს ბეშერციპოვი მონათესავე სულს. შენ ვალდებული ხარ ასე მოიქცე. კანონი გავალდებულებს. არის სამაში მეტაფიზიკურად მოგ